და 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 და. უაზროები ხართ მარაზმით გამოზრდილები, პატიოსანი ოჯახის გაბოზებული შვილები, აზროვნებით პატარებია საგით დიდები, ნაშა გოგოები ვითომ ბაბულიკა ტიპები. ადამიანობა ნული გაგება მცირედი, ვხედავ ამ ყველაფერს და მხოლოდ ერთ დასკვნამდე მივედი, რომ დაფასებულია დღეს ყველა ყლეობა. მოგიტყან თანამედროვეობა, ყოველი მეორე ერთმანეთის ლანძღვაშია, სიმართლეზე ბაზრობ, არა და არ გაგაჩნია, კაცობა თურმე Facebook-ზე ან ოდნოშია და სიამოვნება მარჯვენასა და პორნოშია. მოგტყან თქვენი ონლაინ გარჩევები, მოგიტყანთ გაგება და თქვენი უნარჩვევები, ონლაინზე მიკრულები როგორც ტკიპები, მოგიტყანთ ქცევა და ევროპული მენტალიტეტი. მოგტყან პოლიტიკაც და მისი კანონები, მოგტყან უფლებებს გადასული პაგონები. იმის დედა მოგტყან კაცის მტყნარ რომ სიამოვნებს და მერე იმის ვინც სამყლეობას გვიკანონებს. კარგები ზიან, ქართმები ბოზები ბარბაშებენ, საქართველოს ბოსელს და საქართმეს ამსგავსებენ, გვიჭერენ ყველაფერზე, ყველაფერს ამლაშებენ. ქართველები ქართველობაზე ისაქმებენ, არა და გვასწავლიან ლეკვი ლომი სწორია, იმარჯვებს ძლიერი, გინდა რა სწორია. ადამიანებს ერთმანეთის ჭირთფობია და ცოტა თუ ხვდება რომ ბევრი რამ დასათმობია. სათამაშო სიყვარული გასართობია, გათვლა მიმდინარეობს თუ რომელი ჯობია. ფობია ზოგისთვის გრძნობებზე თამაში, თუ ვინმე მიატოვებს ეყოლება ზაპასი.